დღეს გვინდა გაგაცნოთ ნატოს ექსპერტთა ჯგუფის დასკვნა, რომელშიც არის შეფასებული საქართველოს თავდაცვის სამინისტროს გამჭვირვალობის ხარისხი და აქ არსებული კორუფციული რისკები. ჩვენ ვარ ძალიან მოხარულები, რომ ეს დასკვნა, რომელიც მივიღეთ რამდენიმე დღის წინ, არის ძალიან დადებითი. მასში არის პოზიტიურად შეფასებული ისულებები, რომლებიც ბოლო წლებში განხორციელდება და განხორციელდა თავდაცვის სამინისტროში ამ მიმართულებით. და რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, დადებითად არის შეფასებული ცვლილებები სწორედ იმ სფეროებში, რომლებიც ადრე პრობლემურად სახელდებოდა თავდაცვის სისტემასთან მიმართებაში. ესენი არის რამდენიმე მაგალითი რომ მოგიტანოთ, ელექტრონული შესყიდვების გამოყენება, რაც ძალიან ზრდის გამჭვირვალობის ხარისხს შესყიდვების ორგანიზების დროს, ასევე ღია კონკურსები სამოქალაქო ოფისში ვაკანტური თანამდებობების დასაკავებლად და ის სისტემა, რომელსაც იყენებს თავდაცვის სამინისტრო ამ კონკურსების ორგანიზებისთვის, შერჩევის საბჭოების შეარაღებულ ძალებში, რომელთა დახმარებითაც ხდება სხვადასხვა თანამდებობებზე სამხედრო მოსამსახურეების დანიშნა და ეს გამორიცხავს სუბიექტივის ამ გადაწყვეტილებების მიღების დროს, ძალიან დადებითად არის ასევე შეფასებული არასამთავრობო ორგანიზაციებთან გააქტიური თანამშრომლობა თავდაცვის სამინისტროსთან და ძალიან ხშირი კონტაქტები სამინისტროსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს შორის, რაც ჩვენს გვეხმარება უფრო სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში. ამ ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ასევე შეფასება ნატოს გენერალური მდივნის თანაშემწის ჯეიმს აპატურაისგან, მან წერილი გამოგზავნა ამ ანგარიშთან დაკავშირებით, ანგარიშთან ერთად თავდაცვის მინისტრის სახელზე და ამ წერილში ის რეკომენდაციას უწევს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, მოგვიწოდებს ჩვენ, რომ ჩვენი გამოცდილება ამ მიმართულებებით უფრო მეტად წარმოვა ჩინო და გავუზიაროთ სხვა ქვეყნებსაც, რადგან ის პრობლემები, რაც ამ სფეროებში არსებობს ხოლმე, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები არის სხვა ბევრი ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, საქართველო გამოთქვამს მზადყოფნას, რომ გააზიაროს თავისი გამოცდილება და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ამით შეგვიძლია ვიყოთ კონტრიბუტორები არამხოლოდ სამხედრო მოსამსახურების მონაწილეობით აისავში, რაც თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუცია, არამედ ჩვენ შეგვიძლია რომ უკვე რეფორმების განხორციელების კუთხითაც ჩვენი გამოცდილება გავუზიაროთ ნატოს პარტნიორ და I'm very proud to be here. მოხარული ვარ, რომ დღეს ქალბატონ თავდაცვის მინისტრის მოადგილესთან ერთად წარმოადგენ მოხსენებას, რომელიც ნატომ გააკეთა საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში კორუფციასთან ბრძოლის წინააღმდეგ, გამჭვირვალობის ანგარიშ ვალდებულებისა და კეთილსინდისიერების ამაღლებასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ქალბატონი ქაროსანიძისა და ბატონი ალასანიას ინიციატივა მოცემულ შეფასებასა და სისტემაში დამოუკიდებლად მიიღოთ მონაწილეობა. მოხსენება ძალიან პოზიტიურია და კარგად ასახავს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მიერ განხორციელებულ რეფორმებს. შეფასება დადებით ზეგავლენას მოახდენს არა მარტო საქართველოს თავდაცვის სამინისტროზე, არამედ კონკრეტულად თქვენს მიერ თქვენი ქვეყნის რესურსების სწორად გამოყენებაზე. შეფასება ეხება არა მარტო საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, არამედ სხვა სამთავრობო უწყებებსაც, სადაც განხორციელებული რეფორმები საქართველოს წარმატებით რეფორმირებას ემსახურება.